არც ისეთი არსებობს აზრი, რომ რაღაც ფული ხელის ჭუჭყია და არ ვიცი ვინ თქვა პირველად, მაგრამ ჩემი აზრით ფული არის საშუალება იმისა, რომ კაი რაღაცები გააკეთო. უბრალოდ ვერ გააკეთებ ვერაფერს. ვერაფერს ვერ გააკეთებ ჩემი აზრით. ძალიან ან უნდა წახვიდე ეკლესიაში და სადღაცას განდეგილივით იცხოვრო და აი მაგას ფული მაინდამაინც მეორე აჭირდება. და ისე დღევანდელ ყოფაში რაღაცა ეს მარტო საშუა არსებობის და საშუალების წყარო, ეს ცხოვრების საშუალების წყარო არ არის ეს რაღაც ამასმის და რაღაც საქმის კეთების წყაროა და რა ვიცი მე არ უყურებ რა მაგ საქმეს ცულად მოკლედ ფული ყოველთვის საჭიროა და განსაკუთრებით ეხა ალპინიზმიდან გამომდინარე ვიძახი ფული თუ არა გაქვს ვერ წახვალ ვერ სადო კავკასიონზე შეიძლება კიდე სადმე წახვიდე და იქაც ფული გინდა და თუ სადმე შორსაპიტას და სხვა კი გამორიცხულია ისეთ საოცარ თანხები ჯდება ყველაფერი ამიტომ რა ვიცი ხა ფულის ხელი ჭუჭყია მე თავში არ მომივა არასდროს აზრად იმიტომ რომ ხელი ჭუჭყია შეიძლება იმისთვის ვისაც რაღაცისთვის უნდა რა ვიცი ცუდი საქმეებისთვის უნდა და თუ კაი საქმისთვის გინდა და თუ კაი საქმეს აკეთებ ამ ფულით რა რატო არის ხელი ჭუჭყია არ ვიცი ჩვენი კაი ამე არის თუ გაგდა თუ შეგიძლია ამით კაი საქმე აკეთებ ასე რომ არაფერი განსაკუთრებულად სულაც ერთად ძალიან კარგათაც უყურებ მაგ ფულს რა ვიცი საჭიროა მოკლედ რა ესე იგი ისევე როგორც კატასტროფა წარმატებაც მით უფრო წარმტაცია და მით უფრო ახსაცებელია რაც უფრო შორს ხარ შენ მისგან ანუ დამკვირვებელი ესე იგი როდესაც კატასტროფას უყურებ ტელევიზორში რომელიც ხდება დაუშვათ არიზონას შტატში შეიძლება ახრთოვანდე რა როდესაც კატასტროფას უყურებ რომელიც ხდება დაუშვათ ლენაკანში ну что-то вообще შეწუხდები. როდესაც катастрофа ხდება სადღაც შენს გარშემო, ну უკვე შეიძლება ძალიან შეწუხდე და ესე იგი აი მას იმ გუნების гранდიოზულ მოქმედებას, რომელსაც შენ ტკვებოდი, როდესაც ეს ხდებოდა არიზონის შტატში, დაუშვათ როდესაც ეს ხდება რაჭაში, უკვე აღარ შეხედავ ისე ჩვეულებრივად. წარმატებაც ესეთივე აბსოლუტურად ესეთივე წარმატებასაც ესეთი თვისებები აქვს. მაგრამ აი ფილოსოფიას თავი დავანებოთ ფასველისთვის წარმატება ძალიან მარტივი მცნებაა, იმიტომ რომ ან ახვალ მწერვალზე, ან ვერ ახვალ, ან შვიდობი დაბრუნდები მწერვალიდან, ან დავშოთ რაღაც შეგემთხვევა და ცუდი ამიტომ ალპინისტში წარმატება ძალიან კონკრეტულია და ძალიან მარტივად შეიძლება განსაზღვრო რა არის წარმატება და რა არ არის წარმატება. საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს.